Generaluri prokuraturis foyeshi ganzxadebas generaluri prokuroris saxelze tseren. Sachivari ert-ert estetikis tsentrs ekheba, sadats amkalebma da mat mzgavsat kidev asobit patsientma protsedurebshi puli gadaixades, magram mumsakhureba ver miiges. Me vitkhob rom is dapirebuli protsedurebi zustat shemisrules an gadaixadon chemi ganvadebis taxa titon kompaniya. Nino Gaguas daakhloebit 2 tslis tsin shipse New Skin Station შენიდან დაუკავშირდნენ და თავის მოვლის პროცედურების შესთავაზეს. მალევე მან ესთეტიკის ცენტრთან კონტრაქტი გააფორმა. ორწლიანი პაკეტი შეიძინა და 3500 ლარის განვადება გააკეთა. ორწლიანი განვადება უნდა მეხადო ყოველთვურად, რომელსაც არ ვარღვევდი და ვიხდიდი. აგვისტოში მიმთავრდებოდა მე პირადად ეს განვადება და აგვისტოში ჩათვით ეს პროცედურები სულ და შემსრულებოდა. Magram gamodis rom 5-6 procedura me qolat unda gadavikhado ganvadebis puli magram ar chamitardes. Randomime kuiris tsinki kompaniisgan mokle teksturi shetqobineba miigo. Soret am formit atsnobes rom estetikis tsentri daikhura. Tuk raime sashualeba iqo raime sakontakto telefoni mkonda, ara tkomda ar pasukhobnen, zogjer gamortuli iqo ushalob kompaniashits mivedit, mara daketelia qarebi. Am dromde konkretul pasukhs eludeba kidev erti dazaralebuli Natia Nanava. Mistvis ofitsialurad aravis sheutqobinebia, rom kompania daikhura. Gegmuri viziti randomimejer gadaudes, shemdeg ki saertot agar daukavshirdnen, amitom klinikashi tavad mivida. Ofisis kari damkhda daketili. Aranairi shetqobineba vtkvat karze, rom vtkvat anai agar funktsionirebt, an datoon telefonis nomeri ro vtkvat dagvikavshirdit shekitqvebis shemtkhovashi. Aranai შეტყობილება არც SMS-ით, არც ტელეფონით არ მიმიღია. Man თავის მოვლის პროცედურებისთვის კომპანია 3600 ლარი წინასწარ გადაუხადა. Manats ბანკის დახმარებით განვადება გააკეთა. 1190 ქალი ვართ, ქალბატონი, აი ესეთ სიტუაციაში, რომლებიც ფაქტიურად შეგვატოვეს ბანკს და უხდით ბანკებს ახლა არარსებულ მიუღებელ მომსახურებაში თანხას. Მე თუ 3600 მაქვს, ზოქალბატონს უფრო მეტი ქონდა გადახდილი, არა 3600, არამედ 6000, 7000, 8000 და ესე შემდეგ. Თუ შეპესე გამოცხადდა ბანკროტად და გაკოტრებულად, თავისთავად ცხადია, თუ მათ ანგარიშზე ფული არ აქვთ და თუ არ გააჩნიათ არანაირი ქონება, შესაბამისად დაზარალებულებს ვერც ვერაფერს გადაუხდიან. ესთეტიკის ცენტრი დაიხურა, თუმცა დაუბრუნებენ თუ არა მომხმარებლებს წინასწარ გადახდილ თანხას უცნობია. გაირკვა, რომ კომპანიამ სასამართლოს თავად მიმართა. Მოგვიწია სასამართლოში შეგვეტანა განცხადება გადახდის უუნაროდ ცნობის შესახებ. Ამ ეტაპზე, ანუ რეალურად, რისი თქმა შემიძლია, რომ პაციენტები, ვინც არიან ჩვენთან არსებული, ვინც ვერ მიიღეს მომსახურეობა, აქტივები, რაც გააჩნია შეპესეს, ყველანაირად ვეცდებით, რომ აი ამ აქტივებით ეს მომხმარებლები დაკმაყოფილდნენ, რა თქმა უნდა. Თუმცა რა რაოდენობის აქტივი აქვს კომპანიას და რამდენი პაციენტის ანაზღაურებას შეძლებენ, ამის შესახებ ერთ-ერთ მეწილეს ინფორმაცია არ აქვს. Რა რაოდენობაზეა საუბარი, თუ შეგიძლიათ რომ ითქვათ, რა რაოდენობის აქტივზეა? Სამწუხაროდ არ ვიცი, ესე ზუსტად ციფრს ნამდვილად ვერ დავასახელებ. ესე თანხა რამდენია, აქტივი რამდენია, ანუ ესე ნამდვილად არ ვიცი რომ. Ვის შეიძლება რომ იცოდეს? Ვერ გეტყვით, არ ვიცი, ანუ ჩვენ ყველაფერი დოკუმენტა. მე პირადად არ ვფლობ ამაზე ინფორმაციას და შპს New Skin Stations რამდენიმე მეწილე ჰყავს ჩვენ დანარჩენ ფლობელებთან დაკავშირება და დეტალების გარკვევა ვცადეთ, მაგრამ მათ იმედის დილასთან საუბარი არ ისურვეს. ქეთევან ხუბლარიამ კი ფინანსური კრიზისის მიზეზები ასე განმარტა. Ჩვენი კომპანიის, ასე ვთქვათ, პრობლემა გამოიწვია 2019 წლის 1 იანვარს შემოვიდა ახალი საბანკო რეგულაცია, რამაც არამარტო ჩვენი კომპანია, ვინც იყო განვადებაზე დამოკიდებული, ძალიან ბევრი კომპანია დაზარალდა და მათ შორის იყო ჩვენიც ამ შემთხვევაში. აღმოჩნდა, რომ კომპანიას პაციენტების გარდა თანამშრომლების სახელფასო დავალიანება აქვს. ამის შესახებ იმედის დილას ერთ-ერთმა ყოფილმა თანამშრომელმა წერილით აცნობა, რომელშიც ნათქვამია: კლინიკა არ გადაგვიხადა ბოლო 2 თვის ხელფასი. მთელი ამ ხნის მანძილზე, როცა ხელფასებს ველოდებოდით, ადმინისტრაციაში გვეუბნებოდნენ, რომ აუცილებლად დაგვირიცხავდნენ და რამდენჯერმე გვითხრეს კიდეც ხელფასების ჩარიცხვის სავარაუდო თარიღი. ყველა თარიღი ტყუილი აღმოჩნდა. საბოლოო ჯამში დაგვიბარეს თათბირზე. გამოგვიცხადეს, რომ კლინიკა გაკოტრდა, რომ ვეღარ შეძლებენ საქმიანობის გაგრძელებას.
ასევე დაგვპირდნენ, როცა განხორციელდებოდა კლინიკის ქონების ლიკვიდაცია, აუცილებლად მივიღებდით კუთვნილ ანაზღაურებას. ასევე კლინიკას აქვს ვალდებულება VIP მომხმარებლებთან, ვინაიდან მათ წინასწარ აქვთ ნაყიდი მომსახურებები. კლინიკის ადმინისტრაციამ თათბირზე პასუხი ვერ გაქცა იმაზე, თუ რას აპირებენ დაზარალებულ მომხმარებლებთან დაკავშირებით. დღეისათვის კომპანია ელოდება, რომ სასამართლო გადახდის უუნაროდ გამოაცხადებს. ესთეტიკური ცენტრის უკვე ყოფილი მომხმარებლები კი გადახდილი და აუთვისებელი თანხის მისაღებად ბოლომდე ბრძოლას აპირებენ. დაზარალებულების თქმით, მთავარი პრობლემა ის არის, რომ კომპანიას ენდნენ და მსგავსი შემთხვევებისგან თავის დასაცავად ხელშეკრულებაში კონკრეტული პუნქტის ჩადება არ მოითხოვეს. ჩვენი ბარი ბრალიც არის ერთის მხრივ მომხმარებლების, რომ არ მოვითხოვეთ თავიდან მსგავსი პუნქტის ჩადება ხელშეკრულებაში, მაგრამ ეს სტანდარტული ხელშეკრულებებია ხოლმე და საერთოდ რას წარმოვიდგენდი, თუ ესეთი რაღაცა შეიძლება მომხდარიყო. არ გააფორმონ რომ მაღალფასიანი განვადება, მე ამას ვურჩევ, იმიტომ რომ გამოდის რომ დაცული არ ვარ. დავას საბოლოოდ სასამართლო გადაწყვეტს. მთავარი კი ის არის, ეყოფა თუ არა კომპანიას აქტივები იმისთვის, რომ ასობით მომხმარებელს ჩაუტარებელი პროცედურებისთვის გადახდილი თანხა უკან დაუბრუნოს. თქვენ გიცოდეთ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მოქალაქეები დაზარალდნენ სხვადასხვა კომპანიის მხრიდან. ხშირ შემთხვევაში ჩვენ რეკლამის მსხვერპლიც ვხდებით, იმიტომ რომ ძალიან კარგ პირობებს გვთავაზობენ. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენი რეპორტაჟის გმირების სიტუაციაში აღმოჩნდებით, იურისტები გვირჩევენ, რომ აუცილებლად მიმართოთ სასამართლოს საგამოძიებო უწყებებს, ხოლო სანამ კომპანიისგან მომსახურება შევიძენთ, აუცილებელია, რომ ამ კომპანიის შესახებ მაქსიმალურად მოვიძიოთ და გადავამოწმოთ ინფორმაცია. ასევე არ გავაფორმოთ მოთ ხანძრივი ხელშეკრულებები მართან. და სპეციალისტები აქვე გვირჩევენ, რომ ხელშეკრულების გაფორმების შემთხვევაში კარგი იქნება თუ ხელმოწერამდე ამ დოკუმენტს იურისტს ვაჩვენებთ, ასევე ხელშეკრულებები ხშირად უფრო მეტად მორგებულია მეწარმეებზე და ბიზნესზე, ამიტომ თუ ხელშეკრულებაზე ხელის მოწერის შემდეგ გავარკვევთ, რომ ეს შეთანხმება უსამართლოა და უფრო მეტად ბიზნესის ინტერესებს ასახავს, კანონით გვაქვს უფლება ხელშეკრულება გავაუქმოთ და არ გადავიხადოთ ხელშეკრულების დარღვევისთვის დოკუმენტში გათვალისწინებული თანხები, თუმცა ამ კონკრეტულ სიუჟეტში ქალბატონებს გრძელვადიანი სესხები აქვთ აღებული, ორ წელზე აქვთ აღებული სესხი, ეს არის 3000 ლარზე მეტი თანხა, ზოგს 6-7 8000 და შესაბამისად უწევთ ახლა ამ თანხის გადახდა. ჩემი ოჯახისთვის ნაცნობ ადამიანებსაც აქვთ ჩადებული სხვადასხვა ბანკებში თანხები, საუბარია ცოტა თანხაზე, არ არის 5-6000 ლარებზე, როდესაც უკვე პირველ მომსახურებაზე უნდა მიიღოთ და მისულიყვნენ, აღმოჩნდა რომ ოფისი აღარ დახვდათ. მაგრამ თავარია რომ იმედის დილამ გასა რეკომენდაციები, როგორ უნდა მოიქცეთ და როგორ უნდა მოიქცეთ პრევენცია, რომ დავიცვათ თავი მსგავსი. კი ბატონო.